მოგესალმებით მეგობრებო, მოკლედ დაგიბრუნდით. ისევ ეხა სხვა ვიდეოს უნდა უყურებდეთ ეს, მაგრამ ამ ვიდეოს მერე დაიდება ეგ ვიდეო. გავხდი 26 წლის, დაუბერდი, ანუ დაუბერდი ხალხო, დაუბერდი. დაბადების დღე რო ადრე მიხარო და ეგრე აღარ მიხარია უკვე, მაგრამ მოკლედ ნუ არა უშავს skin club-ზე ვიმყოფებით, სადაც ჩემთავს საჩუქარს გავუკეთე, $1000 გვაქვს ბალანსი. ვესტები რო 13400 დოლარამდე მაინც ავიდე, არ დაგავიწყოთ პლუს როდესაც დააჭერ, შეგიძლია და ამ ყველა მეთოდით რასაც ხედავთ შეიძლება საიზე აღწერაში იქნება ჩემი ლინკი, რომელთაც რო გადახავთ ავტომატურად გაგიაქტიურდებათ პრომოკოდი, როგორ შეგვიდით სხვა ვიდეოებში, ამოვარჩევ გამარჯვებულს, ვინ ჩემი ლინკით არის გადასული და ნუ რაღაც ერთი-ორი დეპოზიტი მაინც არ გაკეთებული და ისე, ვისაც დეპოზიტი არ აქვს გაკეთებული, გაგითამაშეთ კაი რაღაცა. სამომავლოდ ვიდეოში ეხა რაც შეეხება კეისებს, მე მივაღარ ეს საყურე ვას ჩემი, ვიწებ გახსნას და პირველი кейსი რასაც გავხსნი იქნება overtime 21-3 ჯერ. ეხოთ აი დაბადების დღის საჩუქარი გამოვიფიქრე ბიცასთან და უფრო გამიწორდებოდა ეს ახალ ხორ ვარმოგატყოთ. უი ხო, ახალ განათებას არ ღირსვირი, ახალ განათებასაც უკვეთავ, ანუ უკან მალე სტრიმებსაც უცად დავიწყებ, შეცვლილი იქნება უკანაფონი საერთოდ, ანუ ეს რაღაცები საერთოდ აღარ იქნება, უკანასაც ხედავთ და ძალიან გაგიწორდებათ. მოკლედ ოთახი ციცვლება როგორც თქვი და მოკლედ ეს დავიტოთ, აი ორი ცალის გავხსნათ overtime-ი. გეხვეწები და ბიჭო, აი ერთხელ ხო შეიძლება $1000 დავიწყო. Rame normaluri. Tono. Ai, ერთი გავხსნათ მოდი. Ანუ ამის დააპგრეიდება ცოტა რთული საკითხი იქნება. იმიტომ რომ თანას რო აპგრეიდებ, ეს ხო ამ მომახოთ ამ ხალხარა. Ну, ჯერჯერობით ძალიან დიდი მინუსი არ ვართ. გავხსნათ მოდი ინვესტორის 5 кейსი, $150 დაგვჯდება, თითქოს $30. ხალხო, კომენტარებში დამიწერეთ, ანუ რას ფიქრობთ, აი ვიდეოს ბოლოში პროფიტი გვექნება. კაროჩე, პროფიტი თუ გავაკეთე ვიდეოს ბოლოში, ჰეშტეგი არ დაბერებულ ხარ რაღაც ეგეთი რომ გამისპარეთ. რა არ მექნება მე პრობლემა, ანუ საერთოდ $527. კაი. აი ხა უკვე ცოტა პრობლემებში ვართ. ერთი შანსიც მოცეთ. ეს რაღაც кейსი მოგვთ $1000-იანი, ამასაც გავხსნით. გეხვეწეთ. რაღაც სწორი ცეხა ხალხო ის მოხდა რაც მე მგონია. ბათე. არაქტებს. მინდი და შენდე დავატირე გეხვეწები. რამე ბათებს ხლაი დააკეთეთ. ხო. რაო. ისტები. კაი, $100-იანი кейსი ავიღოთ. Get price open case. ვაი მე. ვაცა ბუზი кейსი გავხსენე. ხო. აი მე $800 იყოს ესე მოთქი, რომ იცოდით მაინც. კაი, მოკლედ. $15-საც გავხსნი, მაგრამ და ერთ $780 გამოგვივა და დავიწყოთ აპდეიდები. Так. $180, $500. თავიდან მე ვანახოთ აქ რო ანუ აქ ხუმრობას არავინ არაპირებს. ეს კალაში სხვათა შორის ძალიან მომწონს, რომ იცოდეთ ანუ ერთ-ერთი. ო, კაი. აი და ხოიც და ძალიან მომწონს ეს კალაში, მე მგონი დავაგდე. გაჩერდი. გაჩერდი. ის შემოგევლე მე აბა რა შენაფოსვადო შენ. ერთ-ერთი უძლიერესი კალაში არის ხალხო, ეხა განახებთ. აი არ განახებთ იქ რაღაცები აუ მივარდები. მოკლედ ეს გვაქვს. აა
იდე აი აი ამ კალაშას რა დანამე უხდებოდა ფეის ჰერ და რაღაც ბლანები არ გვაქვს აი დოლარიანი ვნახოთ აი მოუხდებოდა აი და იცით აი ამოუხდებოდა აი ესეთი არამბიტი მოუხდებოდა ეხა როს და ტალონი შეიძლება შევწუხოთ აი მე აბა შემი დაბალ პროცენტიანი გავაკეთე აი აი მეს ფსის მეთოდიკუს ეს დანა გავაკეთე $300-ზე იხვეწები დანაც რა ხო ხო ანუ ბიჭო რა ცუდა ტრიალებს რა მა რა გავაკეთო მეტი ჩემ კაროჩე ერთი იდეა მაქვს ხალხო რა სხვა ვიდეოებში არ გამიკეთები ახლა ამას გავუკეთე და ბათლებში შევალ გავუკიდეთ შევიდით ბათლებში $179-იან შეგრევე შევკრით თავი და ახლა უყურეთ 1500 დოლარიანი აიტემს დავაგდეთ უყურეთ ვეთ შევიდეთ უგებ ჯერჯერობით ვა უგებ კაცო, ხო, რამე კაი. არა, შენი დედა მოყან რა გააკეთაო. ვაიმე! ვაიმე, რა ლეგენდა კაცი, ვივას რა გითხარი. კაი, აქ შევიდეთ ხა $218-იანში. დავაი, აქაც მოვიყოთ რა. ბათლები, ძალიან მაგარი რაღაცა ხალხო, რო იცოდეთ ზოგადად. ვაიმე, ხაც 30 ცენტით მოუკი ხმ ის ვიცავარ. დიდი ხო რა. ხო, არ შენი. გიხვეწები რა მინუსი არა, კაია. აიც კაია. ბოლოსში ხო, იმას ჩვენ მოვიგეთ. რა? მოკი ხო? ბოსთან ბა საბოთ და ის დავი. $100-იანში შევიდეთ. გიხვეწები რა, ხო, ფისო რა გინდა? დააგდებს? იო, დააგდებსო. გიხვეწები. უეჭველი დააგდებს? უნახოთო რა, აგდებს? აგდებსო. შენი დათმო. ხალხო, გაიცანით. ვა. გაიცანით ეს ფსო შავი გადა. თავგაცლილი. ხო ჩადი. მოკლედ $158 გვაქვს ხალხო. მოში. აგდებს ფისო? გაჭა. აგდებს? არა. კაი, $600 გავაკეთოთ. სანთეს ხეთოთ მანი. ხო. ეხოჭები კუპი არ გააკეთო, კუპი არ გააკეთო. დააგდო გაჭა. ეგარი ხალხო. ეხოჭები აი. კაი გავუკეთე. თორცა. მოკლედ $1,284 გვაქვს. ეხა გავაკეთოთ ეს $1,000. არა, 1200. ხახო, დალაიქეთ, გეხვეწებით და გამოიწერეთ ახლა. ხო. აი გეხვეწები. ხო. აუ. დავიდან. სათო ეხა დავაქტებთ. აუ, მარცხნივ. ორა, ბიჭო, მარცხნივ.
დავაგდე. დაბადა. აბარა, არა, кай, кай, 1200. დავსეი, დავსეიდით მაგრად. მაგრად დავსეიდით. აი, ეს 2000 დოლარი. აი, დანას ვიტოვებ, კაროჩ, თუ დავარდა ხალხი. არა, გატყუებ, აი, მას ვიტოვებ. ამბოსეიდი მიყვარს. აი, მას ვიტოვებ. და როგორც წინა ვიდეოში გითხრათ, დოფერი რომ შემოთავაზებინა, ის დანა იქნება ჩვენი ოფერი 2200 დოლარი. ცოტა უწი 700 დოლარი მაგრამ ხო. ხო. გიხვეწები და. ხო. მოჩენიტე. მოკლედ, შემდეგ ვიდეოში ხვდებით. დიდი ბიჭი გავიზარდო რა. კარგად.